მე ვცხოვრობდი ცოტა ხნის უკან. გვირგვინი თავზე ოქროსი მედგა და საქართველო შევკარი მოშტარი. არ დაიჯერებთ. ამასაც გეტყვით, ღმერთი ვიყავით თქვენი ლოცვების. როცა გიმძიმდათ სულის ვაება გახსოვოს, ძრემლები, ჩემთან მოხვედით. გელიც ყოფილვარ ტყეში ნადირად, რა დამიშლია ირმების გუნდი, ასე გიყვებით ახლა მარტივად თან მახსენდება ის თქვენი ხუნდი. ერთ დროს ვიყავით თვით საქართველოც და საქართველოს გული მტკიოდა, გმირიც ვიყავი ხანჯალ გაყრილი და პატრიოტი სისხლი მდიოდა. თვალიც ვიყავი ბასრიდან მჭრელი, გმირების ხელში ნატრიალები, იმ ჩვენი მტრების სისხლიც ვიგემე, ვისგანაც გვქონდა ნაიარები. მე თქვენი გული ვიყავი კიდეც, ვისაც გიცემდათ მკერდში სიამით, ვინც დედისა მაგ ეფერებოდა და დაჩოქილმა ვარდი მიერთვით. ანგელოზადაც მივსულ ვარ ჯართან, რჩეულ მამულის შვილებთან მეთქვა, უფლის ფილჯვარი დავწერე ყველას ვუყარე ლოცვის სიტყვებთან ერთად. ახლა კაცი ვარ სახეზე მშვიდი, მაგრამ დარდებით სავსე მაქვს გული. ახლა ლამდი ვარ შემუჩნეველი,.